Mogesal me bit patit se mundu ma qurebrebo. Dghes chven gvaqs uchvelo stomari. Es ar ari arts meditsina, arts filosofia, arts psikhologia, arts ezoterika, arts enat metsniereba. Es ari kartuli tsarmoeba. Rato moizvi es batoni studiashi, imito rom jer erti zalyan gamekharda rom sakartveloshi რაღაც ქართული კეთება და მინდა თქვენს გაიგოთ ამის შესახებ. მეორეც იმიტომ რომ თუმცა ეს არ არის მედიცინა, არის წარმოება, მაგრამ მე ამას უყურებ სამედიცინო კუთხით და მინდა გარკვეული რჩევები მოგცეთ მის პროდუქციასთან დაკავშირებით. ეს არ არის რეკლამა, ეს არის უბრალოდ ინფორმაცია გასახარებელი, რომ საქართველოში მსგავსი რაღაც კეთდება და ჩვენთვის ხელმისაწვდომია აი ეს საოცარი პროდუქცია. ძალიან იამ ფასებში. იმიტომ რომ აქედან მე ბევრ ამას ხმარობდი აქამდე, უნიშნავდი ჩემ პაციენტებს, ხმარობდი ჩემ სამზარეულოში და ძალიან ძვირი მიჩდებოდა ეს ფუფუნება. Ну, ქართული ყველაფერი ბევრად იაფია მოგეხსენებათ და თქვენ წარმოვიდგინეთ ბევრად ხარისხიანი და ჩემში არიწვევს ეჭვებს. თან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის უკვე იმას პროდუქცია სად არის დამზადებული, ვის მიერ არის დამზადებული, რა გულით არის დამზადებული, ესეც მნიშვნელოვანია, ანუ რა ენერგეტიკა ამაში ჩადებული და ხომ არ შეიცავს გენ მოდიფიცირებულ პროდუქტებს, ან რამე ისეთი ხომ არ არის შეპარებული, რა ჩვენი ჯანმრთელობისთვის დამანგრეველია. მოგეხსენება დღეს დაწყებული იმიდან, რომ გვტენიან, რასაც ქვია უკვე ძალით და მოტყუებით ათასნაირი მწერების სილებს, რაღაცა ფხვნილების სახით, რაღაცა ბავშვების საჭმელების სახით. გარდა ამისა, კიდევ საუბარი არის იმაზე, რომ გენეტიკაზე მოქმედი პროდუქციის რაღაცა ნანონაწილაკებით შედის ბევრ რამეში. ამიტომ მე მივესალმები ყველაფერ იმას და შევესწრები მოგაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რაც არ შეიცავს აი ესეთ მავნე ნივთიერებებს და რაც არ დაგვიზიანებს ჩვენს ჯანმრთელობას. ჩემთან არის ბატონი ხახაბო. რატო ხახაბო? იმიტომ რომ მან თავის წარმოებას დაარქვა ხახაბო. ანუ ბატონი ზაქარია სვიმონიშვილი, რომელიც რამოდენიმე წლის წინ დაარსა პატარა წარმოება, რომელიც თანდათან ფართოვდება და რომელიც იმედია, რომ უფრო მეტ და მეტ პროდუქციას აწარმოებს და ეთნება მას უკვე სახელმწიფოსგანაც ალბათ მხარდაჭერა. უნდა ქონდეს აი ესეთ ენთუზიაზმს ადამიანებს. ორი სიტყვა მინდა ვთქვა, რატომ მაინტერესებს მე მისი პროდუქცია, იმიტომ რომ ეს არის სხვადასხვა მცენარეულისაგან დამზადებული ზეთები. რაც შეეხება ზოგადად ზეთებს, აი აქ მოგახსენებთ ჩემ აზრს, მოგახსენებათ, რომ ჩემ ბავშვობაში და ბევრ თქვენთაგან ის მიცოდა ესე თაობისა, ჩემი თაობის არის ბავშვობაში, კარგად გვახსოვს, რომ ყველაფერი იწვებოდა ერბოზე ან კარაქზე. შემდეგ წამოვიდა თანდათან მოდა, რომ ყველაფერი უნდა იყოს ზეთზე შემწვარი, რომ კარაქი და ერბო არის მავნე. რაც აღმოჩნდა ტყუილი. ეხლა უკვე დაადგინდა, რომ ის, რასაც ჩვენი წინაპრები გვეუბნებოდნენ და აკეთებდნენ, ყველაფერი ის იყო გენიალური გამოცდილი წლებისა და საუკუნეების მიერ განმავლობაში. ასე რომ თანდათან აი ხა თანამედროვე დიეტოლოგია, თანამედროვე კვების სისტემები უბრუნდებიან იმას, რაც ჰქონდა ჩვენ ქართველებს ჩვენ არაჩვეულებრივ სამზარეულოში. თქვენ გახსოვთ, როდესაც კეთდებოდა და სახში ვინც აკეთებს დღეს, ბევრი ისევ აკეთებს ამას, ნიგვზიანებს თუ აკეთებს და სუფრებს სახში, აი ამ ნიგვზისგან ესე იწურებოდა ხოლმე დიდხანს ჭმედდნენ და ბავშვებსაც გვეძახდნენ ხოლმე, რომ დავეხმაროთ ნიგოს გატარებულს და იქიდან გამოყავდა ზეთი. აი ამ ნიგვზის ზეთს ასხამდნენ შემდეგ საჭმელებზე, იქნებოდა ის ბაჟი თუ იქნებოდა ის საცივი და ესე მივირთმევდით. Ну, ეს წვალება თითქოს არ ღირდა, მაგრამ თურმე ღირდა. მაგრამ დღეს შეგვიძლია ჩვენ ამაზე აღარ ვიწვალოთ. წავიდეთ მაღაზიაში, აი მიმართოთ ბატონ ხახაბოს ფირმას და შევიძინოთ მისაწვდომ ფასად. აღმოჩნდა, რომ უკვე კვლევების შედეგად, რომ აი ამ კაკლის ზეთს აქვს უნივერსალური თვისებები. ის რომ კაკალი დღეში რამდენჯერმე უნდა ჭამო ნიგოზე ლაპარაკი, 3-4 ლებანი თუნდაც დღეში, რადგან ის შეიცავს ბევრ ამ ბევრ მჟავებს, ბევრ ვიტამინებს, მიკროელემენტებს
გარდა ამისა ის შეიცავს ომეგა-3-ს, არის კარგი ანტიოქსიდანტი, არის ტვინის მკვებავი და თუ გააკვირდები თვითონ ნიგოს, აი რო ნახოთ თვითონ ეს ორი ლებანი რო დაადოთ ერთმანეთს გვერდზე, გამოდის რა? მსგავსება თავის ტვინთან. პირდაპირ მიუთითებს ბუნება ამ შემთხვევაში, რომ ეს არის საჭირო ჩვენი ტვინისათვის. რამდენიმე ლებანი ვიმეორებ დღეში, ყოველ დღიურად 3-4 ლებანი, შეიძლება ცოტა მეტი, მაგრამ ნუ გადააჭარბებთ, არის ძალიან სასარგებლო. და სხვათა შორის არავითარ ალერგიას არ იწვევს. Ну თუ არ არის რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევები. რაც შეეხება აი ამ ზეთს, ის ინარჩუნებს ყველა ამ თვისებას და არის ძალიან გემრიელი. შეგვიძლია პირდაპირ სალათზე მოასხათ სადე და ოდნა ძალიან ნაზი ნიგზიანის გემო ექნება. Ну თუ სუნელებსაც შეეურებთ, მაშინ უკვე გამოვა ნიგზიანი საჭმელი ჩვეულებრივი. Мне пирадат хмаров холме салатებში ვამატებ. Маграм да რამდენადაც ვიცი, თქვენ გაქვთ ბევრი ზეთი. Ихნებ ჩამოგვითვალოთ. ბატონო, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. მიულოთ ხალი დელ დღეს აღდგომის წინორე დღესასწაულს, ყველას უსურვებ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ჩვენი გადაცემა აღდგომის მერე გავა. არა უშენ. კი ბატონო. აღდგომა ყოველთვის მისალოცია. მე გახავა ზაქარია სიმონიშვილი, კომპანია ხახაბოს დამფუძნებელი და საქართველოში პირველად ცივილი ტექნოლოგიით სამკურნალო საკვების ზეთების მწარმოებელი. დღესდღეობით აი ძალიან მნიშვნელოვანია მეგობრებო, ზეთს როცა შეიძენთ მცენარეულ ზეთს, რომ იყოს ცივი დაწურვი დამზადებული. მაშინ ეს ინარჩუნებს იმ თვისებებს, რომელიც მცენარეს გააჩნია. კი, რა თქმა უნდა, ზეთი, ცივი დაწურვის ზეთები, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალხარისხიანი ზეთი და სპეციფიკური ზეთი, რომელიც ყურადღების აქცევია, როგორ იწურება, ის და რანაირად იწურება. არსებობს დღეს ძალიან ბევრი დანადგარები, რომელსაც ეძახიან ცივი დაწურვას, მაგრამ არანაირი ცივი დაწურვასთან შეხება საერთოდ არ აქვს. მის და ცივი დაწურვის დროს არ უნდა ცხელდებოდეს მარცვალი, არ უნდა გადიოდეს არანაირი დამუშავება, რომ შენარჩუნებული იყოს სრულიად მარცვლის სასარგებლო და სასიცოცხლო ეს ვიტამინები. არის სხვადასხვა ტექნოლოგიები, რომლებიც ვთქვათ ცხელდება მარცვალი, გაცხელებული მარცვალი უკვე გამოყოფს საწამლავ ნივთიერებებს, ეს აისახება მის გენურ თვისებებში, რომელიც ყველა დღეს ჩვენი მოყვარებელი მოკითხება, ამდენად არ უნდა ქონდეს პირობითად სიმწარე. წარე არ უნდა იყოს ცივი დაწურვის ზეთები, წარე არ შეიძლება. წარე ეს ნიშნავს უკვე ეს არის მომწამლავი ორგანიზმისთვის. უნდა იყოს ასიამონო გემრიელი დასალევი. გვაქვს 7 სახეობის ზეთი, ეს არის სელის, გოგრის, ჩიას, სეზამის, ნიგვზის, ნუშის და შავი ყვიალის ზეთები გვაქვს ჩვენ დღეს და მომავალში ფიქრობთ კიდე გავაფართოვოთ ეს ჩვენი ზეთების წარმოება. აი ხა მე მინდა გითხრათ, რომ რაც ბატონმა ზაქარიამ ახსენა, დამუშავების დროს არ უნდა გაცხელდეს ეს თესლი, მაგრამ მე მეცაც გეტყვით. აი ზეთები რაც ჩამოთვალეთ, ეს არის სამკურნალო დანიშნულების ზეთები და მათი გამოყენება რამის შესაძლოა. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ასევე თუ თქვენ რაღაცა საჭმელში შეურიეთ, მერე ის საჭმელი აღარ უნდა გაცხელოთ. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის უკვე გაცილებულია და მაშინ შეურევთ, ან იმ შემთხვევაში, თუ ეს არის ისეთი საჭმელი, რომელსაც არ ჭირდება გაცხელება. ანუ უფრო სალათებში, მაგრამ მე მაგალითად აჯაბსანდელშიც უშვები და ესეთ აი ყაბახისგანაც ვაკეთებ ხოლმე ცხელ საჭმელებს, მაგრამ იქ გაცხელების წინ აღარ რა იმას რომ მხოლოდ ამხოლოდ უკვე ცეცხლის მირთმევის წინ, როდესაც არის ნელთბილი და ძალიან კარგ გემოსაძლებს. აი ამ ჩამოთვლილ ზეთებში მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი ფავორიტი არის გოგრის ზეთი. გოგრა და შავი კვლიავი. ყველა ძალიან კარგია, მაგრამ მე რასაც ყველას ხშირად ხმარობ, არის ეს ორი და რატომ? Ну თავისთავად გოგრა ეს არის ისეთი ერთ-ერთი იმ პროდუქტაგანი, რომელსაც ეძახიან მაგიურ პროდუქტებს, ანუ მაგიურ მცენარეებს. რატომ? თავისი საოცარი ენერგეტიკული პოტენციალის და სამკურნალო ფართო სპექტრის გამო. Ну გოგრას საერთოდ გვალია მზის სფერებში იგორის მოიაზრება, ანუ რო გაჭი ყველა გოგრა გარდა რაც არ უნდა ფერი კონდეს მზის სფერია და მასში არის უამრავი აი ეს თესლი, რომელიც თავისთავად ძალიან საოცარი სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა. და მინდა გითხრათ, რომ აი როდან მკითხო, რომელ 10 პროდუქტს დავტოვებდი
სხვა რა სხვაფერი გაწყდეს. ერთ-ერთი და პირველი ალბათ იქნებოდა გოგრა. გოგრას გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ვიტამინი აში, აი რო აიღოთ ნებისმიერი ვიტამინების კომპლექსი და შეადაროთ იმას, რაც შედის გოგრაში, დაინახავთ, რომ ერთი ერთა, თუ უფრო მეტი არა. არც ერთი კომპლექსი არ შეიცავს იმას, რასაც შეიცავს გოგრა. ასე რომ აი იმით გაჭყიბას ბავშვების განსაკუთრებით ამ პოლივიტამინებით ჯობია გოგრისგან გაუკეთოს სხვადასხვა საჭმელი, საკვები. გარდა ამისა, გოგრის წესლი, ვიცით, რომ ერთ-ერთი სამკურნალო საშუალება, უნივერსალური ჭიების საწინააღმდეგოდ. Да, ყველანაირ ჭიებს არ სპობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასუსტებს და მათ გამოყვანას, გაბუყრას ხელს უწყობს ეხმარება ორგანიზმს მათ გამოყვანაში. Да, მინდა გითხრათ, რომ ყველა ადამიანი, მით უმეტეს ბავშვები, ვერ იღებენ ხოლმე გოგრის წესს. აი, ჩემს სამკურნალო სისტემაში, როცა ჭიების კურნალობას ნიშნავ ამ სქემაში, ნომერი პირველი არის გოგრის წესი. და ძალიან დიდ ხანს ვეძებდი რა მენახა, რა გამოსავალი მენახა, იმიტომ რომ იქ არის გოგრის წესლი გატარებული თავთან ერთად. და ფიქრობდი, რა გამეკეთებინან, რომ ბევრი ბავშვი დღეს მოგეხსენებათ, რა პრობლემებია ბავშვების ყובה, როგორი ჭირვეული თავისებურები არიან და ვერ იღებდნენ ამ გატარებულ წესს. მომივიდა იდეა და შევისწავლე აი ეს გოგრის ზეთი და აღმოჩნდა, რომ მას პრაქტიკულად იგივე თვისებები აქვს. და ახლა იმ ბავშვებს, რომლებიც უარს ამბობენ იმ ფორმით გოგრის წესის მიღებაზე, უნიშნავ უკვე გოგრის აი ამ ზეთს, რომელსაც საბედნიეროდ აწარმოებენ უკვე საქართველოში და რომელიც, როგორც ვიცი, არაგენ მოდიფიცირებული ქართული რომლის განკეთება არა. ჩვენი ადგილობრივი გოგრის ჯიშისგან, გოგრისგან უწურავთ ზეთს, რომელიც საკმაოდ ძნელი მოსალოპოვებელი არის და დეფიციტური არის დღეს ჩვენთან საქართველოში. ხო, ის ბევრი შემოსული არის ჰიბრიდული და ბევრი გადასული არის უკვე ჰიბრიდული გოგრები. ანუ გენმოდიფიცირებული მაღალი გოგრები როა, ხო. Ну, су араფერს ჯობია მეგობრებო, მაგრამ რა თქმა უნდა, ქართულ გოგრასთან ვერ მივავერ თავისებები და ვერაფრით. კი, უნიკალური თვისებებით გამოირჩევა გოგრის თესლი, ქართული, რომელიც ძალიან უნიკალური თვისებები აქვს. სუპერმარკეტებში ვნახე მე და ვცადე იმაზე გადასვლა, სანამ თქვენ ნაწარმოვაგნებდი. რას იმაში თესლები და დარჩეული გოგრის თესლი, მაგრამ ჯერთი ძალიან მუქია. მისამე ნიშნა განსხვავებულია. მეორეც არის, ის გემო არა აქ როჭამ. და ის ეფექტები არ მოხცა უკვე კონალობის. ხო, როგორც აშანს ეს ენდემური როარი, ან შეიძლება ის ჯიში არ ვარ გამი, არ ვიცი, დანცი მოიპოვება. ყოველ შემთხვევაში ამას მე უკვე აი ეთერზეთი პოზიტივ არჩიე. და მინდა გითხრათ, რომ ეს ზეთი არის ძალიან კარგი ანტიოქსიდანტი, ძალიან ბევრი სამკურნალო თვისება აქვს. არეგულირებს კუჭნაწლავის მოქმედებას და თქვენ წარმოვიდგინეთ, საოცარი ეფექტია, არ ვიცი ძიან თუ არა ამათ თვითონ წარმოებლებმა. ძილის წინ მიღებული ერთი ჩაის კოვზი აუმჯობესებს ძილის ხარისხს. საერთოდ გოგრა და მისი წესლიც ხელს უწყობენ სეროტონინისა და მელატონინის გამოყოფას, რაც კარგუნებ განწყობაზე აყენებს ადამიანს ერთი პირველი და მეორე ძილს უწყობს ხელს. ასე რომ აი ეს ეფექტი მივიღეთ უკვე, როცა პაციენტებს უნიშნა აი ამ გოგრის ზეთს. ასე რომ გაითვალისწინეთ. გარდა ამისა ძალიან ეფექტურია და ფართედ იხმარება დღეს მთელ ევროპაში კლიმაქსის დროს, კლიმაქსის პერიოდული მოვლენების ასალაგებლად. ძალიან ეფექტურია ასევე მიომების დროს და მკერდის დადებითვისებიანი სიმსივნეების დროს, ანუ ფიბრომატოზული წარმონაქმნების შემთხვევაში. გარდა ამისა, ის მოქმედებს, როგორც ამბობენ, შვილოსნობაზეც, ანუ ფერტილობაზე დადებითად. თუ ვინმე საა პრობლემები უშვილობის, მე ვურჩევ მიიღოს გოგრის ზეთი. და აქვე დავამატებ, რომ კომბინაციაში შავი კვლიავის ზეთთან ეს იქნება გაცილებით ეფექტური და რატომ? იმიტომ რომ შავი კვლიავის ზეთი განსაკუთრებით მამაკაცებში და რატომ? იმიტომ რომ შავი კვლიავის ზეთი განაპირობებს იმ ჰორმონების გააქტიურებას მამაკაცის, რომელიც განაპირობებს თავისთავად სპერმოპოეს, ანუ სპერმის რაოდენობის
და ხარისხის გაუმჯობესებისთვისება აი ამ შავი კვლევის ეს. და სხვათა შორის გემოც ესეთია კაცური, მე ვიტყოდი, თუ გოგრის ზეც აქვს ესეთი რაღაც ნეიტრალური, ძალიან რბილი, ძალიან სასიამოვნო გემო, აი შავი კვლევის ეს ცოტა ესეთი გემო აქვს. არაქალური, ესე ვთქვათ, პირდაპირ მიხვდებით, რომ კაცი საჭმელია. ცოტა მძაფრი და ცოტა ისეთი მომწარო, ოღონდ როცა ბატონი ზაქარი ამბობდა სიმწარეზე, აქ იგულისხმება სხვა სახის სიმწარე. არა ბუნებრივი, არამედ უკვე როცა ისეთია. ა? ეხლა როგორც ახამსაუბრო, ჩავკვლიოდა შავი კვლევის წესლი, თვითონ სიმწარით გამოირჩევა, წარე მართლა. მაგას ამბობ, აი ბუნებრივი სიმწარე არის. და ის სიმწარე ცოტა სიმძაღისკენ მიდის, რაზეც თქვენ საუბრობთ, ხო? და ერთ ხო კიდე ერთი რამიდან ვთქვა, რომ აი უპირატესობა ვთქვა აი ამ ზეთის სელიზეთის მაგალითად სელთან შედარებით არის ის, რომ მასში ყოფი ომეგა 3 დიდი რაოდენობით არის, ომეგა 3-იც არის 6-ის და 9-ს. აი ამ ომეგა 3-ის დაშლა არ ხდება ისე სწრაფად ზეთში, სელიზეთში, როგორც ხდება სელის მარცვლის მიღების დროს. იმიტომ სელის მარცვლებს აფქვევინებთ ხოლმე და დაფქვაზე ჟანგბადი როგორც მოხდება, რამდენიმე საათში ის იწყებს ამძაღებას და იყარდება თან მისი მასში ეს ომეგა 3. ასე რომ თვისებებს უკვე ის კარგავს საკმაოდ. და აი ამ ზეთში, ნუ მაცივარში და შეინახოთ ზეთი, მისი შენახვის ვადა მე მგონი 2 თვემდეა, ხო? გახსნილს გულის ხო? გახსნილ მდგომარეობაში თუ სიგრილეში არის შენახული. მაცივარში. ორი სამი თვე. მაგრამ რაც მალე მოიხმართ უკეთესია და ერთი კურსი, ერთი ბოთლი პრინციპში არის. ხშირ შემთხვევაში ერთი კურსი, ანუ ნაკლები არ უნდა მოიხმაროთ და დღეში 2-3ჯერ რომ მიიღო ჩაის კოვზით, აი ზუსტად ესეც გამოვა. ერთი თვე თვენახევარი დაახლოებით. ნუ სალაძე შეგვიძლია მეტი მოასხარ. მაგრამ მე მაგობა ეს სამკურნალო იმითი და ესეთები მიიღება ხოლმე უფრო ჭამამდე. სადღაც 1 საათით 40 წუთით ადრე. კიდე აი შიაზეთი არის ძალიან საინტერესო. ექსკლუზივი იყო. ჩვენ საქართველოში ზოგადად შიაზეთი არ არსებობს და ჩვენ ვცადეთ მისი წარმოება. ძალიან საინტერესო. და იგი გამოგვივიდა მისგან ზეთი, შოხმენიც და ძალიან უნიკალური ზეთია და დღეს ფოტოშოპი ჩვენ მოხარებელში ერთ-ერთ პოპულარობით სარგებლობს. იმიტომ რომ გასახთომი საშუალებაა. გასახთომი საშუალება არის. ფოტოშოპი სალათებში ხმარობს და არის ძალიან არომატული, რა თქმა უნდა, მიიჩება. მაგრამ სპეციფიკური ზეთია, არომატული გემო. ყველას არ უყვარს ეგეთი გემო, მაინც აქვს. კი, მას არის სპეციფიკური, მაინც სარგებლობს. აი დღეს ჩია, ასე ვთქვათ, პოპულარული მარცვალი არის, როგორც სელი, გოგრა, შავი კვლევი, ჩიაც დაიმკვიდრა, იმიტომ რომ გამოირჩევა იმუნიტეტის აძლიერებს, იმუნიტეტისთვის ხალებში, როგორც წონის გასახდომად გამოიყენება. იცი რა შეესაბამება, აი ეს ეს ზეთები, სულ ყველა სამკურნალო ზეთი არის ანტიოქსიდანტი, არის იმუნიტეტის გამაძლიერებელი, არის ზოგადად ვიტამინებისა და მიკროელემენტების წყარო ადამიანებისთვის. он მას ცოტა სპეციფიური სამთხომა დანიშნულება. მე რატო ვამბობ აი გოგრიზეთი რატომ იყარს, რომ ის ყველაფერს მოიცავს და ყველაფერს კარგად მოქმედებს და გემოც ისეთი აქვს ნეიტრალური, ძალიან რბილი. დანარჩენებს ცოტა აქვს რაღაცა თავისებური, ეს უკვე არჩევანის ის არის. ჩია ცოტა სპეციფიკური მოხმარია, ზოგადად მარცვალი. მაი მე მარცვლებს მაგა ჩემ დიეტებში ამ ბევრი ხმარობს და ბევრი სპეციფიკური მოსახმარი უნდა იყოს მისმა მოხმარებლის ხო სწორედ გამოყენება. მართლა შეიძლება პირიქით მისმა მოხმარებამ დადებითის მაგილოთ ორგანიზმში გამოიწვიოს უარყოფითი თვისებები. კი ბატონო. იმიტომ არის ცნობილი ფაქტი არის, რომ ჩიას მარცვალი, თვითონ ჩიას ერთი მარცვალი თავის წონაზე 100 მეტი წლის შეწოვის უნარი გააჩნია. რისი? წლის. წლის წლის კი და ზოგადად მისი დაყენება როგორც ხდება წინა დღის 24 საათით ადრე უნდა დადგეს მისი მარცვალი და ჩაიყაროს წყალში დალბეს და შეიწოვოს თუ ეს სულად არ არის შეწოვილი და ეს ჩვენ მივიღეთ მაშინ ორგანიზმიდან იღებს წყალს და იწყებს იღება გამოწვევას ორგანიზმის რაც იწვევს მე ძალიან ბევრ პრობლემებს წარმოქმნის ორგანიზმში და ადამიანთა უმრავლესობა ამას იღებს აი როგორც ჰერკულეს მაგალითად დილას დაასხამენ და არ შეიძლება და მე ვიყურე ბევრი უკვე მე ეს პირიქით სარგებლობის მოყოფით მოხდება წარმოშობს მე თუნდაც
უჩი შეყრულობას, გაუწყლობებას და გაუწყლობა გივიცით რა პრობლემებს წარმოქმნის ორგანიზმს. კანის გამოშრობას და მოჩქნობას და ადრევდაბერებას კანისას. კი, არადგან თუ სწორედ მოიხმართ, სწორედ იქნება, ძალიან სასარგებლო არის და მითუმეტეს ზეც უკვე ეს ეფექტი არ აქვს. უარყოფითი ეფექტი აღარა. თითქმის დადებითი არის გამოიყენება თქვა. კანისთვის, გარეგანი მოხმარებისთვის, თმისთვის, აღსადგენად, მშრალი კანისთვის, დამატენებელი არის, აღადგენს, ძალიან ცოცხალ ვიტამინებს შეიცავს. Ну, თმის თქვენ გაქვთ მე როგორც ვიცი, თმის თმაში შესაძლებელი კომპლექსი სამზეთის. Да, რა შედის? Კი, ჩვენ ალბათ, კი, ჩვენი ზეთების ნაერთი არის, ნუში იქნება ალბათ, ხო? ხუთი ზეთი არის, შიგნით გაკეთებული, სპეციალურად თმისთვის შერეული, რომელიც ძალიან აქტიურად დადებით, კარგად არის დღეს ცნობილი და მოიხმარენ ჩვენი მოხმარებლები. აქ არის სელის, ნუშის, გოგრის, სეზამის და ჩია ზეთების. ეს არის ხუთი უნიკალური ზეთის ნაზავი, რომელიც ყველაფრისთვის კაია და დღეს უკვე ჩვენ აი ვერ გავცემთ ჩვენ ზეთზე, ვთქვათ მოხმარებაზე, რომ თმის ამოყანაზე, რომ თმის ამოუყანდათ. იმიტომ რომ ზოგადად თმის ჩვენ დღესაც პრობლემა არის ბევრში, ბევრი დაავადებისგან არის გამოწვეული ორგანიზმში, ბევრი ნაკლებობისგან და დღეს უკვე ჩვენი ზეთებს თმისეც მოიხმარს, ხო, უკვე მადლობას უგეუბნებიან, რომ თმაც უკვე ამოუყანა და ჩვენც გვიყვირს უკვე, რომ ამ ზეთმა ესე იგი დადებითად იმოქმედა და ვიტამინები შეაქვს ორგანიზმი და უკვე თმაც. ანუ დასალევს გულისხმობ თუ მარტო წასას? დასასმელად. ის ჩვენი მოხმარებელი ბატონ გარეგან მოიხმარენ, რომელიც უკვე თმის ამოყანაც. მაგრამ მე ამ შემთხვევაში ურჩევ, რომ აი შეერჩიოს თავის პრობლემების მიხედვით ერთ-ერთი ზეთი. რომელსაც მოიხმარს შეიძლება. კი, ჩვენ მოგმართავენ მაკუთხის თმის ცვენით, ხო? რაც ჩვენ უკვე ბევრს ურჩევთ, როგორც უნდა მოიხმარონ გარეგან, ასე ჯობია შიგნანაც დადიო. იმიტომ რომ შიგნანაც საჭირო არის ეს პრობლემა აღმოიფხვრას. გარეგან მოხმარება მარტო გამოიწვევს დროებითი, ასე ვთქვათ. თუ შიგნიდან არ აღმოიფხვრა ის პრობლემა. რა თქმა უნდა. Ну, დღეს ეს ვიტამინების და მიკროელემენტების ნაკლებობა აბსოლუტურად ყველა ადამიანს მოქმედი, იმიტომ რომ იგივე საკვები ბუნებაში უკვე თვითონ მიწას გამოფიტულია, ისე ვეღარ იღებენ უკვე ეს მცენარეები თავისთვის საჭირო მიკროელემენტებს, რომელსაც მე ჩვენ უნდა ვღებულობდეთ მათგან. და გარდა ამისა პესტიციდები და ეს ათასნაირი სისხლ ქიმიკატები, რომლებიც ასევე ხელს უშლიან აი ყველაფრის ათვისებას და გამომუშავებას თვითონ მცენარეში. ეს ყველა ესეთი ფაქტიურად შველის ყამზობასაც რამდენადაც მე შემიძლია ვთქვა და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ ესეთები არც ერთი მათგანი არ არის შესაძლებლად რამეს არაგერიოთ, მეგობრებო. და აქვე მინდა დავაყოლო, რომ იგივე ზეითუნის ზეთი, რომელზეც წვავენ, მეკითხებიან ხოლმე, რომელი ჯობია, ზეითუნის სიმინდის ზეთი თუ ისე მზესუმზირის ზეთი შესაძლებლად? არც ერთი არ ვარგა, იმიტომ რომ ისინი როცხელდება, ყველა ხდება უკვე მავნებელი და ისინი გამოიყოფიან ორგანიზმიდან მერე ძალიან რთულად, ტოქსინების წარმოქმნიან ორგანიზმში და გარდა ამისა კანცეროგენები ხდებიან გარკვეულ ტემპერატურის ზევით. Ну, თუ მაინც უნდა აირჩიოთ ზეთი, ისევ ჯობია, რომ იყოს მზესუმზირის ზეთი და რაც ნაკლებად რაფინირებული და განამუშავებულია, მით უკეთესია. ანუ კარგია ეს ძველი კახური ზეთი, რომელსაც სუნიაქ და რომელიც ახალგაზრდაობებს არ მოწონთ, ის არის ყველაზე სასარგებლო აი ამ ზეთებიდან. თუმცა მე ძალიან მიყვარს პამიდორ ზეთი. ძალზე მოსული კარგი მზესუმზირის სუნი როა. აი კახური ზეთი. ზაფხულში მეტი არაფერი არ გინდა ადამიანს. კიდე რა მინდოდა ხა მე თქვა ზეთებზე. ხო, აი ჩვენ ახალგაზრდობაში ძალიან პოპულარული იყო თმაზე წასმა აბუსალათინის ზეთის. მაგრამ ნუ იყო ძალიან ძიმე და სატანი ჯერ ყარდა ადამიანი იმის მერე, იმის მომანა იყო ძალიან რთული და ეს თქვენი ზეთი რო ნახე ძალიან სასიამოვნო უნდა ეს რაღაცა უფრო თხელიც არის და ხელია და ეგენი ეთერ ზეთები არის უკვე აი აბუსალათინის, ეგენი ჩვენი ტექნოლოგიით ასე შეძლოთ მასე არის წურება ეთერ ზეთი უნდა გამოიხადოს უკვე რა
ასე ვქვია. ეგ როზმარინი, ზაბუსალატინი ჩვენ ვცადეთ რამდენად გამოგვივიდოდა ჩვენი ტექნოლოგიით, მაგრამ ვერ დავწურეთ. ეგ უკვე გამოვნა გამოიხადოს ეთერზეთის სახით თუ და იყოს ვიდეო. გაფართოვდე და შეიძინოთ, იმიტომ რომ ეთერზეთები ადრე შემოქმნა რუსეთიდან, ხა მე მაგალითად მაგ საგვარეულო რეცეპტი ჩემი წინაპრების, უმესოთ მე მყავდა წინაპრები და საგვარეულო რეცეპტი არის, რომელშიც შედის რამოდენიმე ეთერზეთი. ჩამოქმნა რუსეთიდან, გვზავნიდან და ძალიან წარმატებული იყო კერძოდ აი ვირუსების და გრიპების პროფილაქტიკისთვის ხმარობდით, გარედან წასასმელია, ანგინებზეც ასევე, ჰაიმორიტებზე და ასე შემდეგ. ეხლა ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რუსეთიდან ეს შემოტანა შეწყდა, უცხოეთიდან შემოტანა ძალიან ძვირია და თანაც მინდა გითხრათ, რომ არ მომეწონა ხარისხობრივად. არა, სრულიად განსხვავდება აი რუსულებისგან, რომლებიც იყო და იმას მივტირი ვარ და ეკნება გასნათ. ფიქრობ, კი აბა თორქოს მომავალში გვექნება ეს. ფიქრობ, ვატყობ ჩვენც ვარი მოთხოვნადი ფოვენ თუ არის შესაძლებელი ჩვენთან მომიშენდება და უკვე ალბათ გავიწყოთ მაღაზიაც უკვე მუშაობას რომ ახლოს პერიოდში კონდეს ეთერზეთი. კი, მე აზერბაიჯანთან მქონდა რაღაც კავშირი კოლეგებთან ამას წინა და ესეთი რამ მითხრეს რომ ბროწეული ზეთიო, გაგინიათ? ბროწეული ზეთი ყოფილა ძალიან ქერქის ხო? ქერქის რა ხდება? ძალიან ფუტური ყოფილა, იქნება ესეც ამასაც ვფიქროთ. რო აი თემატურად ჩვენი წარმოება ბევრი კი სასარგებლო სამკურნალო ზეთებით. ხო, იქნება ეს კი კარნახოთ რაღაცები რაც არის. იქნება აბუსალათინის ზეთი არის რაღაცებში შეუცვლელი. აი თუნდაც მაგალითად რო აკეთებენ მშობიარების სტიმულაციას ათასნაირ ჰორმონებით, ხო? არაჩვეულებრივი საშუალება არის აბუსალათინის ზეთი, რომელიც ძალიან მარტივად და კარგად უმტკივნეულად ხსნის იმ საშველოსნო სკელს, მაგრამ ნუ დღესდღეობით დავიწყებულია ეს ამიანო პრაქტიკაში. და ნუ არ შეშობება და ნუ აღარ ვლაპარაკობ უკვე ყაბზობაზე, რომელსაც ერთ-ერთი ისეთი ძნელად საშუალო არის აბუსალათინის ზეთი. თვითონ ხო? ის თვითონ ზეთიც ნაკლებად შეშობება. ზეთი. მაგას რომ უფრო ნაკლებად არის, ძალიან ის არის, კი? სხვა ზეთებზე აღარ ვლაპარაკობ, მაგრამ ეს რაც ვიცით კარგად და ისეთი გამოსტილი იყოს აუცილებლად. ხო და აი მას ამბობდეს შეას, მასაც ეცერო პოპულარულია. პოპულარული იქნება, იმიტომ დღეში სამჯერ მიღებული თითო ჩაის კოვზი ჭამამდე. არის, ნუ, საოცრად ეფექტური, იმიტომ რომ მეტაბოლიზმს აჩქარებს ძალიან. უფრო სწრაფად სხვათა შორის, ვიდრე თვითონ ჩია როგორც ნაყოფი. ბევრად უფრო კარგი ეფექტები ვნახე მე წლების განმავლობაში ხმარობ ამას პაციენტებს უნიშნა. მაგრამ იმიტომ რომ ძალიან ძვირი იყო, ამიტომ ეს ფუფუნებად თვლებოდა და ყველას ვერ უნიშნავდი და რჩევას ვერ ვაძლევდი, მაგრამ ეხლა უკვე თქვენი წყალობით მისასწრომი გახდა და ნუ მე მითხრა დიდი მადლობა გითხრათ რომ აი ესე ნულიდან დაიწყეთ, ვიცი რომ რაღაც არაცით სპონსორები ისქენ არ ყოლიათ, არ სახელმწიფო დაინტერესებულა, ხო? კი, დღეს თუ გაქვთ რამე პერსპექტივა თუ კი, დღეს ერთ-ერთ ჩვენს უკვე სახელმწიფო არ დაინტერესებული ერთ-ერთი ეს ასე ვთქვათ სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი თანამშრომლობა ერთობლივად მათი ეს არის მათ ქვეშ დამხმარებელი იოვალი ხოთხათელაძის ფარმაკოქიმიის ინსტიტუტი, რომელიც ჩართული არის ჩვენთან ერთობლივად მათი მეცნიერები ამ კვლევებში, რომ ყველანაირად თქვათ გამოვიკვლიოთ აი ამ ზეთების ამ სასარგებლო და ასე ვთქვათ ფართო გახდეს უკვე მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი. ძალიან კარგი, დაიწყეს ჩვენში დახმარება და ერთობლივად თანამშრომლობა მათთან ერთად. იქნება გვეშველოს და სხვა დარგებსაც მიხედოს ამ ცნობის გულისხმო. შესანიშნავია, რომ ფარმაქიმიის ინსტიტუტი ერთ-ერთი ცნობილი ინსტიტუტია, ძალიან კარგი კადრები იყო ყოველთვის და ძალიან დიდი გამოცდილება აქვთ. ძალიან თანამშრომლობდი ჩვენ მათთან. და შესანიშნავია საშუალებები აქვთ. მათი მეცნიერები ჩაერთვნენ. ილო, ცალკე სერიოზული ნაბიჯი არის ძალიან. კოლაბებში ყველაფერს ჩაერთვნებ უკვე მათ ისინ და ნახოთ, მე ფიქრობ, რომ ერთობლივად უფრო წინ წავალთ და რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ძალიან მოხარული ვარ. რომელი მეზეთი ხო არ დახშა კიდე? უყურადღებოთ. მე მინდა რაკითხოთ, ისეთ აი, როდესაც თმის გამაგრებაზე არის ლაპარაკი და ცვენაზე, აი ამ ნაკრებთან ერთად კიდე ერთ შემას მოგცემთ, ეს არის ხახვის და ნივრის ფურცლები. ეს ფურცლები გაახმეთ სახში, ნუ გადააყრით, ყველა ხმარობთ ხახვს და ნიორს. ნუ შემდეგ და სუნი არ აქვს უკვე სხვათა შორის ამას. შემდეგ ამის ნაყინს გააკეთეთ, გნებავთ ნაყინი, გააკეთეთ, გნებავთ ნახარში თუ არ გეზარებათ. ერთი 5 წუთი დუხს მე გააციებთ და აი ამ ეთერზეც რო ჩამოიბანთ, მე აი ეს გადაივლეთ. არის არაჩვეულებრივი და ვისაც მუქით მაქვს
ესეც ხალხური ეს არის, ივლებდნენ ხოლმე ჭარხლის ფოთლის ნახარს. ოღონდ ეს ქერა და ღია ფერს მასზე არ გააკეთოთ, თორე ცოტა ფერს შეგიცვლით მის და შეიძლება არ მოგეწონოთ. მაგრამ მოგწმაზე ძალიან მისაღებია. აი ამას თუ გააკეთებთ რაღაც შიხშირით, ან თუნდა ზაფხულში არ წაესვით ზეთი და უბრალოდ გადაივლეთ ეს ხალხვის და ნივის ნახარში. და ისე დახვედით სადღაც გარეთ და მერე გაიშრეთ. არის ძალიან ეფექტური. მე მინდა მადლობა მოგახსენოთ ბატონო ზაქარია მოსვლისათვის. მაღაზია თუ გაქვთ მართლა? შეიძლება როგორ შეიძლება შეძენა ონლაინიდან შეუძლია თბილისში მოცხოვრებს მოვიდნენ თვითონ საწარმოში შეიძინონ ჩვენთან ჩვენი საწარმო მდებარეობს ვარკეთილში. სადა ვარკეთილში? ვარკეთილში, კი, მიხეილ კახუბიძის ქუჩაზე. ან შევიპეტოს და ჩვენი თვითონ ყავს ჩვენი საკურიერო მოსახურები და ჩვენი კურიერი თბილისში. ან კურიერი მოიწვია. კურიერი თბილისში მიუტაც ნებისმიერ მისამართს. ფასიანია ეს კურიერი? თბილისში უფასო. თბილისში უფასო. რაიონებშიც აგზავნით. რაიონებში პოსტით ვაგზავნით. საქართველოს პოსტით ვაგზავნით და მიზდით. მისამართზე მიუტან საქართველოს პოსტის ნებისმიერ მისამართზე, ნებისმიერ სოფელში თუ სადაც უნდა იყოს. ძალიან კარგი ის არის. ფრესკოში გვახმარტოს სელი და გოგოლა შეტანილი. ისიც შეზღუდული რაოდენობით. სადა? ფრესკოს ქსელში. მაღაზიათა ქსელი როა ფრესკო, აი მანდაღო სელი და გოგოლა შეტანილი. ფრესკები რატო არა? სხვა ჯერჯერობით რაოდენობაზე აქვს იმდენი არა გაქვს ვიზუალურად რომ დიდი რაოდენობა ქონოდეთ როგორც პროდუქციის ასევე მომხმარებლის და მე პირადად მადლობას მოგახსენებ რომ მე და ჩემ პაციენტებს და ჩემ ახლობლებს შეგვიმსუბუქეთ და გაგვიაფეთ ბევრი რამის მკურნალობა და მომხმარება და მე მაგნაც რომ იმდენად კარგად წაგივიდეთ საქმე რომ აი ყველაფერი რაც დაგჭირდება იყოს კონცენტრირებული საქართველოში და ღმერთ მაგნას რომ ბევრი ადამიანი დაინტერესდეს საერთოდ ქართული წარმოებები და ბევრი რამ კეთდებოდა საქართველოში. უბრალოდ მე ვიცი რომ ბევრი რამ კეთდება, მაგრამ ამას არაა გახმაურება, არაა რეკლამა, არაა მხარდაჭერა და მიხარია რომ აი ფარმაკოქიმიის კომიტეტი ინსტიტუტი დაინტერესდა თქვენი მოქმედებით, თქვენი შემოქმედებით პროსტორად და ამას მიეცემა უფრო მეცნიერული კუთხე და უფრო სამედიცინო კუთხე. რა თქმა უნდა, ეს არის ჩადებული, რომ შეიძლება უფრო სამედიცინო კუთხე წავიდეს და ჩაერთოს პარამკურნალობაში და სამკურნალო ბათში, ასე თქვა ჩვენი ზეთები ბათში გადის. აჰა. ბათი არის ბიო და დიეტუდანაბათში და ასე თქვა და გვინდა შეიძლება ცნობადი და აქტიური გავხაზოთ ეს ზეთები. მე მაჩემთვის სიტყვა ბათი და პები ზანამატი უკვე იმედას კრიტერიებული არა გაგონება არ მინდა მაგ სიტყვების სამკურნალო ზეთები. არა უთერი ბათი. სამკურნალო ზეთები. როგორც კი ამას შეიტანთ რამე იმაში ბათში, რაღაცაში, რაღაცის შემადგენლობაში, გაიდლაინში, იმ წუთას დაიკარგება ნდობა, რომ ისოდეთ. ასე რომ მაგასაც გაუფრთხილდით იმით, რომ არის ქართული, არის ნამდვილი, არის სუფთა და არის სამკურნალო და ინდივიდუალური. მოკლედ შეირჩიე თქვენ თვითონ, რომელი ვის რა პრობლემა გაქვთ. მოკლე ანოტაციები გაქვთ ალბათ, ხო, საგანგებული. და მოკლე ანოტაციები შეგვიძლია თავის. თუ არა და მომმართეთ მე და მე გაგარკვევთ ამაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე, კარგად ზანგებოდეთ. მადლობა თქვენ. წარმატებით.